საპროტესტო აქცია ლაგოდეხის გამგეობასთან ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლების დაპირების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ სასოფლო-სამეურნეო ხარჯებისთვის განკუთვნილი 30 ლარიანი ვაუჩერი ლაგოდეხში ახალგაზრდობისა და ბაგრატიონის ქუჩებზე მცხოვრებმა 400-მდე ოჯახმა ამ დრომდე ვერ მიიღო. ადგილობრივები ამბობენ, რომ რაიონის გამგეობა ვაუჩერების გადაცემას მათ ყოველთვიურად პირდება, თუმცა უშედეგოდ. აქციის შემდეგ მოსახლეობა მუნიციპალიტეტის გამგებელთან შეხვედრა ჟურნალისტების თანდასწრებით ითხოვა, მაგრამ გამგებელმა არც აქციის მონაწილეები და არც ჟურნალისტები კაბინეტში არ შეუშვა. 400 ოჯახი იქნება, მე მგონი, რომელიც დავჭით ვაუჩეროთ რა. აქედან რამოდენიმე მიიღო, რამოდენიმე ვერ მიიღო. რამოდენიმე ჯერ მოведით, ისევ გავგიგრძელეს ვადა. ამ თვეში არა, იმ თვეში იქნება გადაგზანილი ვაქციებიო და როცა მოვა მოგცემთ. 30 ლარიანი ვაუჩერი, რომელიც გამოყოფილი იყო ხნათესვისათვის, საგაზაფხულო სამუშაოებისათვის, არ მიგვიღია. დარიგ და ვაუჩერი მოვდივართ, მოვდივართ საათი თავს უყველა, მან ახლა ერთად არ ყოფილვართ ნამდვილად, მაგრამ მოვდიოდით საათი თავს, მაგრამ ყველასის თავს უსადვი იქნება, იქნება ახალი სიები შედგება.